რაც ქმა უფრო ალბათ ვარ. დედიკოს როცა ვეუბნები რა მჭირს, ტირილს იწყებს და ჩუმდება. მე ღმერთს ვთხოვ ხოლმე, რომ ალბათ აღარ ვიყო. დაავადება, რომელიც მსოფლიოში მხოლოდ 10 ბავშვზეა აღმოჩენილი, ჩვენს ქართულ გოგონას 8 წლის ნიტას დაუდგინდა. შიდა საძივი არტერიების უიშვიათესი დაავადების გამო ანგელოზივით ლამაზი და კეთილი ნიტა სიცოცხლე ბეწვზე ჰკიდია. კინკინგი, კოალინგი, სტენოზი, ვერაგი დაავადება უეცარ ინსულტს იწვევს და თან ისეც, რომ ბავშვის გადარჩენის 1%-იანი შანსიც კი არ არსებობს. 8 წლის ნიტასთვის ყოველი წუთი, ყოველი წამი შესაძლოა უკანასკნელი აღმოჩნდეს. შეხედეთ ბავშვის თვალებს, მათში ასახულია არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ სულის ტკივილი. რკინის გისოსებს მიღმა ლაღი და მხიარული ბავშვები არიან. ჭიშკრის გისოსების მეორე მხარეს კი ნიტაა, რომელიც გაუნცრევლად დგას და მხოლოდ ხმებს ისმენს, ჟრიანულ ისხმებს, რომლებსაც მისი თანატოლები თამაშის დროს გამოსცემენ. ნიტას გარდა გმირი დედა კიდევ ექვს მცირეწლოვან შვილს ზრდის სრულიად მარტო. აი ასე სახლის წინ ქუჩის სანაპიროზე ჩამოჯდება ხოლმე ბავშვი და უნისამართოდ იყურება, უიმედო, მიტოვებული, მარტოსული. გონიერ ბავშვს მხოლოდ ერთი შეკითხვა უტრიალებს თავში: მალე მოვკვდები? ამ შეკითხვაზე კი ბავშვს ვერავინ სცემს პასუხს და იცით რატომ? წყელული უფულობის გამო. 10,000 დოლარია საჭირო იმისთვის, რომ გოგონა.